ძალიან კარგი არ არის საერთაშორისო ძალბადიანი სადამკვირვებლო მისია ესწრება ამ შეხვედრას, იმიტომ რომ შეხვედრის დაწყებამდე რამდენიმე ადამიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დადიოდა მოსახლეობაში და მათ ეუბნებოდა რომ არ გამოსულიყვნენ შეხვედრაზე, თუმცა ამის მიუხედავად შეხვედრა მაინც შედგა და მოსახლეობა გამოდის ამ შეხვედრაზე, თუმცა ამ დაშინების და ზეწოლის ფაქტების დაფიქსირება და მათ მიერ ამ ფაქტების უშუალოდ ხილვა მე ვფიქრობ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე ჩვენ ხშირად ვცაუბრობ. Მე იმედიანად უყურებ ფოთელების განწყობას. ისინი ელოდებიან ჩვენგან ცვლილებებს, რომ ექნებათ სამართლიანობის განცდა, ექნებათ შესაძლებლობა, რომ ფოთი გახდეს მდიდარი, ძლიერი, ღირსეული ქალაქი, რომ მოგვარდეს ყველა პრობლემა, რომელიც ეხება დასაქმებას, ჯანდაცვას, ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პრობლემის მოგვარებას, ძლიერ თვითმმართველობას, რასაც ჩვენ პირდებით ფოთელებს, რომ ფოთში იქნება მართლაც სახალხო მმართველობა, როდესაც ფოთელები დაგეგმავენ რა ჭირდება მათ ქალაქს. ბესტელიან მინახავ და გამიგონია მისი. არაერთი უსამართო ადამიანი უხსნია მაგას. Şediyoda, satu sakoşçı da vuxtıya kama ukoni ya. Kalbatoni, didi kalbatoni ya. Karge me zlat yarmin da istagram. İstariz namduri adam yan. Şöyle ka ramdeni kama uçalı. Rakıya, çünkü da etkin ot. Çemiyani ya, etkiye berayı ya. Meli ya, yest. Velas zavzebdi me. Velas hmas vazebi evdi makaz. Yerti şema vida mere. Ერთი ტურტუმია მოვიდა და მიკითხა რომ პრიზონი რა შეიძლება საკვეთ თქვენ გარაზოში? არავის არ გკითხია. ამიტომ შენ შემოგდო ჩემი თაბი, მე შემოვიდა ყველა ფოთელებს, იმიტომ რომ მე 79 წელს გავხდები ხვალ. მინდა რომ ფოთი იყოს ის ფოთი, რომელიც ფოთი იყო 30 წელს უკვე.